საქართველოს და ევროკავშირის შორის ასოცირების დოკუმენტს ხელი მოეწერა 2014 წლის 17 ივნისს. მას შემდეგ ძალიან ბევრი რეკომენდაციები და შენიშვნები გაიცა ევროპარლამენტის მხრიდან. ჩვენ შეგვიძლია ბოლო შენიშვნები და რეკომენდაციები, რომელიც ევროპარლამენტმა გააჟღერა საქართველოს მიმართ, ჩვენ შეგვიძლია სლაიდების საშუალებით ნახოთ, შემდეგ კი სტუმართან ერთად დაუბრუნდები და ვისაუბრებთ თემის შესახებ. ნახოთ ეს მოკლე შეფასებები. გაიზარდოს შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონის მოქმედების არეალი, რათა მან დაფაროს დასაქმების ყველა სფერო გამონაკლისების გარეშე. განსაკუთრებული აქცენტი გაკეთდეს პირდაპირი შესყიდვის წესით, გაფორმებული ხელშეკრულებების რაოდენობის შემცირებაზე. გაიზარდოს ბავშვების, მათ შორის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებისთვის განათლებაზე ხელმისაწვდომობა. მომდევნო ნაბიჯები გადაიდგას ქალთა წინააღმდეგ ყველა ფორმის ძალადობის აღმოფხვრისთვის. საჭიროა მოსამართლეების შერჩევის, დანიშნვის, დაწინაურებისა და დისციპლინური პასუხისმგებლობის პროცესის მეტი გამჭვირვალობა. ევროპის პარლამენტი უარყოფით დაფასებს აზერბაიჯანელი ჟურნალისტის აფგან მუხთარლის თბილისში უკანონო დაკავებას და აზერბაიჯანში მისი გატაცების ფაქტზე გამოძიების გაჭიანურებას. ქვეყანაში მაღალი დონის ელიტური კორუფციის არსებობა სერიოზულ საკითხად რჩება. ხელისუფლების მხრიდან ასეთ შემთხვევებზე სათანადო რეაგირება აუცილებელია. ევროპის პარლამენტი წუხილს გამოთქვამს პროპორციული საარჩევნო სისტემის ამოქმედების 2024 წლამდე გადადების გამო. ევროპის პარლამენტი მიესალმება საქართველოს მიერ ეგრეთ წოდებული 42 ტატუნაშვილის სიის შექმნას. ევროპის პარლამენტი ცალსახად უჭერს მხარს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და ხაზს უსვამს, რომ რუსეთის ფედერაცია განაგრძობს საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციას. ჩვენ როგორც ვთვით, პერიოდულად ევროკავშირი განიხილავს და ადგენს ვალდებულებების შესრულების შემაჯამებელ ანგარიშს. დღევანდელი გაცემის მთავარი თემა სწორედ ეს არის, რომ ჩვენ ეს ანგარიშის ბოლო დეტალები განვიხილოთ და უფრო დეტალურად ამის შესახებ ჩვენ მიხეილ მირზიაშვილი შემოგვიერთდება და პარლამენტის ევროპარლამენტის ხონდა გაჟღებო მთავარ შენიშვნებსა და რეკომენდაციებს ესევე მოუშვით. კი ბატონო, ბატონო მიხეილ, მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ჩართვაზე და დაგვითმეთ, რომ ნახეთ ეხა. მოგესალმებით ივანე გიგა, ვერ ხედავთ, მაგრამ შენერა. დიდი მადლობა. მოკლედ ნახეთ ეხა ჩვენ სლაიდები, სადაც ძირითადი მესიჯებია გაჟღერებული ევროპარლამენტის ხრიდან, რომელიც შენიშვნების და რეკომენდაციების სახით არის გამოგზავნილი. მოდით დავიწყოთ საუბარი. თქვენთვის მთავარი რეკომენდაცია, რომელიც გაჟღერდა, რომელი იყო და რომელს უფრო უნდა მიაქციოს საქართველოს მთავრობა განსაკუთრებული ყურადღება? კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ამ საშუალებისთვის. მე მიმაჩნია ზოგადად, რომ საქართველო ევროკავშირის ასოცირების შეთანხმება არის საქართველოსთვის მთავარი დოკუმენტი და მისი შესრულება არის მთავარი საქმე, რაც ჩვენმა მთავრობამ ხელისუფლებამ უნდა გააკეთოს. რაც შეეხება ამ დოკუმენტს, მე ვგულისხმობ ევროპარლამენტის დეკლარაციას. ორი სიტყვით რო შევაფასოთ, ორი სიტყვით მინდა თქვა ამ დეკლარაციის ადგილის შესახებ საქართველოს ევროკავშირის ურთიერთობაში. თქვენ აბსოლუტურად კარგად მიმოიხილეთ ევროკავშირის საქართველოს ურთიერთობის საკითხები, მათ შორის ასოცირების შეთანხმება. ასოცირების შეთანხმების შემსრულებელი მთავარი ორგანო არის ასოცირების საბჭო, რომელიც შედგება, ასე ვთქვათ, ქართული მთავრობისა და ევროკავშირის მინისტრების, ანუ კომისრების შემადგენლობით. აი, როგორც დაახლოებით იგივე ანალოგია, როგორც აი მთავრობა არის ამასრულებელი ორგანო ქვეყანაში, ხოლო პარლამენტი არის საკანონმდებლო და მაკონტროლებელი ორგანო. გარდა ამისა, არსებობს ევროკავშირ საქართველოს საპარლამენტო საბჭო, რომელსაც სწორედ მაკონტროლებელი ფუნქცია აქვს, ისევე როგორც დემოკრატიებში პარლამენტს აქვს მთავრობაზე კონტროლის ფუნქცია. რაც შეეხება ევროპარლამენტის ამ დეკლარაციას, ეს არ არის, ასე ვთქვათ, ყოველწლიური პერიოდული დეკლარაცია, ეს ამგვარი რამე ასოცირების შეთანხმებასთან დაკავშირებით პირველად მოხდა, როცა ევროპის პარლამენტმა იმსჯელა და უნდა ითქვას, რომ თვითონ ამ დოკუმენტის პრეამბულაში, დეკლარაციას გულისხმობ, ჩამოთვლილია უამრავი დოკუმენტი, რომელსაც ეხმარება
აი ეს დასკვნა, ეს დეკლარაცია, რაც უკვე ევროპის პარლამენტმა გააკეთა. დიახ, თქვენ ამბობთ რომ პირბოდში ივანე, თქვენ ამბობთ რომ პირველად მოხდა მსგავსი ტიპის რეკომენდაცია. ეს აიმე კონკრეტულად განსაკუთრებული მნიშვნელობა უნდა მივანიჭოთ ამ ყველაფერს, იმიტომ რომ პირველად მოხდა და იმიტომ მოხდა რომ რაღაცას კონკრეტულად სწორად ვერ მივდივართ და უბრალოდ ეს დღის წეს რიგში იდგა რომ ეხა პირველად მოხდა და შეიძლება შემდეგ ამას ჰქონდეს პერიოდული ხასიათი. ამის ახსნა ასევე ამ დოკუმენტშია მოცემული. ევროპის პარლამენტმა გადაწყვიტა სამი ქვეყანა, იცით თქვენ რომ საქართველოსთან ერთად ასოცირების შეთანხმება ევროკავშირთან დადეს მოლდოვამ და უკრაინამ. და აი მას შემდეგ რაც 2014 წელს დაიდო ეს ხელშეკრულება, ხელი მოეწერა უფრო სწორად, ხოლო 2016 წელს სრულად შევიდა ძალაში, იმიტომ რომ აი ეს ორი წელი მოხმარდა რატიფიცირებას ამ ხელშეკრულების და 2016 წელს ხელშეკრულება სრულად შევიდა ძალაში. ევრო პარლამენტმა გადაწყვიტა, გადაეხედა ამ პროცესისათვის. აი ეს არის ახსნა თუ რატომ მოხდა ეს ახლა. ანუ ეს მოხდა არამხოლოდ საქართველოს მიმართ, ასევე მოხდა მოლდოვასა და უკრაინას მიმართაც. დიახ, ბატონ მიხელ, საინტერესოა როგორც ჯიჯი მახსენა, გიგა მახსენა, უფრო სწორად, კონკრეტულად ეს თითოეული მიმართულებები, რაც ჩვენ სლაიდების სახით ვიხილეთ, უკვე თითოეული მათგანის შესრულებისთვის რა კონკრეტული ვადა გვაქვს თუ არა გამოყოფილი, თუ ეს უბრალოდ არის ერთგვარი მხოლოდ და მხოლოდ შეჯამება, რომ ეს ეტაპი გავიარეთ, ეხლა კი შემდგომი ეტაპის როა, რა ძირთადი გზავნილი იყო ეს ჩვენთვის, როგორც სახელმწიფოსთვის. აი სწორედ ამიტომ დავიწყე თვითონ ამ დოკუმენტის ხასიათზე საუბარი, რომ აი სწორედ დახვეწველოდი ამ კითხვას, რასაც თქვენ ახლა მეკითხებით. ასეთი დოკუმენტი, რომელიც დროში გაწერს ასოცირების შეთანხმებით გათვალისწინებულ საკითხების შესრულებას, ეს არის ერთი მხრივ რამოდენიმე წლიანი ასოცირების დღის წესრიგის, მაგას ახლა ჩვენ გვაქვს 2017-2020 წლების ასოცირების დღის წესრიგი, სადაც გაწერილია ასოცირების შეთანხმების მთელი ჩამონათვალი და ის ნაწილი, რომელიც ამ წლებში შეცვლეს. ყოველწლიურად ამ დღის წესრიგის საფუძველზე საქართველოს მთავრობა, რომელიც ერთადერთი ამასრულებელი ასოცირების შეთანხმების მხარეს, საქართველოს მთავრობა წარმოადგენს ხოლმე, სამოქმედო გეგმას, ყოველწლიურ სამოქმედო გეგმას, სადაც კიდევ უფრო დეტალურად არის გაწერილი თუ რა უნდა გაკეთდეს, რომელი უწება არის ამის შემსრულებელი, ბიუჯეტით ესა დაფინანსების წყარო, წლის განმავლობაში რა პერიოდში უნდა გაკეთდეს და ასე შემდეგ კრიტერიუმები შესრულდეს და ასე შემდეგ. ეს უფრო დეტალური სქემა არის. აი აქ არის გაწერილი დღის წესრიგში და შემდგომ უფრო დეტალურად სამოქმედო გეგმაში თუ რა როდის უნდა შესრულდეს. ხოლო რაც ეხება პარლამენტის, ევროპარლამენტის მიღებულ დეკლარაციას, რომელიც ამ წელს მიიღო ევროპის პარლამენტმა, ეს უფრო პოლიტიკური განაცხადი არის, ზოგადად საქართველოს ევროკავშირის ურთიერთობის და მათ შორის ყველაზე დიდ დოკუმენტი ამ ურთიერთობის, ეს არის ასოცირების შეთანხმება ამის შესრულების თვალსაზრისით. ეს არ აჭამებს, როგორ გითხრათ, ეს არ განსაზღვრავს კონკრეტულ ვადებს, მაგრამ ეს ახვილებს ყურადღებას, რა თქმა უნდა, მიღწევებზე, მაგრამ რა თქმა უნდა, ამახვილებს ყურადღებას პრობლემებზე. დიახ, ბატონ მიხელ, ჩვენ ვხედავთ რეკომენდაციებს და ვხედავთ შენიშვნებს. ერთად ალბათ ძალიან მკვეთრი განცხადებებიც არის გაკეთებული, სადაც არის მუხთარლის საქმეზე აქცენტი გაკეთებული მოსამართლეებზე. საინტერესოა, რომ მაგალითად საქართველომ ვერ შეასრულოს ის შენიშვნები, რეკომენდაციები, რასაც ჩვენ ახლა ვისმენთ და ნახეთ და მაყურებელმა ჩვენთან ერთად მოისმინა. აი ამ დროს რა ხდება, რამდენად შეიძლება საფრთხის წინაშე დადგეს ასოცირების ხელშეკრულება. აი რა, იმიტომ რომ მუხთარლის საქმეზე ძალიან დიდი ხანია მიდის საქმე და ჯერ კიდევ გამოძიების პროცესია და ჯერ კიდევ გვესმის რომ დაველოდოთ გამოძიების შედეგებს. აი რა შეიძლება ამან იქონიოს, რა პასუხი შეიძლება მოგთხოვოს ევროპარლამენტმა ამის გამო? კეთახობით რომ საკითხის სიმწოვე მაშინ მაღლობს, როცა ეს გადადის ასე თქვა ლიდან პოლიტელზე და თვითონ თვეზე და ასე შემდეგ. და ერთ-ერთი ასეთი მძაფრი საკითხი, რა თქმა უნდა, არის აზერბაიჯანის ჟურნალისტის გატაცების თემა, რომელიც ვერასდროს გამოიწია ჩვენმა სამართალ იურისდიქციის ასე თქვა სამართალო სისტემა. ტექნიკის სიმწოვე სწორედ ამაში არის გამოწვეული, რახან ეს ესე თქვა შეიძლება გაიწევა. რაც შეიძლება სანქციებს,
კიდევ ერთხელ ევროპის პარლამენტის განცხადება უფრო პოლიტიკური განცხადება არის. აი ეს პრაქტიკული საკითხები უფრო ეხება ევროკომისიას. სანქცია რა შეიძლება იყოს, თუნდაც აი ასპინდების შეხების და ის დადასტურებული ფაქტის შემთხვევაში, ეს არის ის, რომ უბრალოდ საქართველოს ევროკავშირის ურთიერთობა აღარ დაიწევს წინ. მოგეხსენებათ ძალიან ისე უბრალოდ რომ ვთქვათ, საქართველო არის აღსრულებელი, საქართველო იღებს კანონებს, დადასტურებულ რეფორმებს ამ რეფორმის პრაქტიკაში ინერგონს, ხოლო ევროკავშირი ინტელექტუალურ და ფინანსურ ექსპერტულ დაკვირვებს ეხმარება ჩვენს ქვეყანას. აი ახმარება აღარ იქნება, ან შემდეგ ეტაპი აღარ იქნება ახმარების. აი გასაგები. დიახა, ბატონო მიხელ, კიდევ ერთი კითხვა გვაქვს, ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც ვთქვით, მოქალაქეთა ჩართულობის გაზრდა, ასოცირების ხელშეკრულების შესრულების პროცესში, სწორედ აი ამ პროექტის ფარგლებშიც ჩვენთან საუბრობთ, თავისუფალ ჟურნალისტთა სახლსა და აჭარის ტელევიზიის ერთობლივი პროექტია ეს. აი ამ მიმართულებით რა ძრობი აღინიშნება, რამდენად იციან მოქალაქეებმა და ამდენად აი არიან ამ პროცესის თანაზიარნი, თუნდაც იმის შესახებ, რომ აი ეს გავს ტიპის, ესე თქვა, ჩენიშნები გავრცელდა ევროპარლამენტში, რამდენად სწორად ხდება მედიის მხრიდან ამ ყველაფრის შესახებ ინფორმაციის მიწოდება საქართველოს მოქალაქეებისთვის. საქართველოს მოქალაქეების ჩართულობას ორი ნაწილი აქვს. ერთი ნაწილი არის, როდესაც მაგალითად სამოქალაქო საზოგადოებრივი და სამთავრობო ორგანიზაციები უშუალოდ მონიტორინგს ძებნა იმპლემენტაციის ან ასოცირების შეთანხმების იმპლემენტაციის თემებს და სხვადასხვა ის ჩამონათვალში რა დოკუმენტებსაც დაეხმარა ევროპარლამენტი თავის დეკლარაციაში არის არასამთავრობო ცალკეული არასამთავრობო ორგანიზაციების მოხსენებები, მაგალითად ისეთის არის საერთაშორისო გამჭვირვალობა და მაგალითად ესეთი ორგანო არის, რომელიც ნაწილი არის ასოცირების შეთანხმებით სამოქალაქო სექტორის მიერ შექმნილი ორმხრივი, აი როგორც ასოცირების საბჭო არის, შედგება ქართული და ევროკავშირის ნაწილისგან, ასეთივე ორგანო არის არასამთავრობო სამოქალაქო სექტორის ნაწილი, მათი მონიტორინგის შედეგები. ანუ ერთი ეს ჩართულობა არის, გარდა ამისა საქართველოს მთავრობა სტავს ხოლმე სამოქალაქო სექტორს, მაგალითად ესრიგის და სამოქალაქო გეგმის შემუშავების საკითხებს. ეს ერთი საკითხი ჩართულობა მონიტორინგის და შესრულების ნაწილში, ინფორმირების ნაწილში. მე უშუალოდ ვარ რამოდენიმე ასეთ პროექტში ჩართული. არსებობს საგარეო საქმეთა სამინისტროსთან არსებული ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრი, რომელიც ცდილობს საერთო საზოგადოებას სხვადასხვა ინტერესთა ჯგუფებს მიაწოდოს ინფორმაცია ასოცირების შეთანხმების შესახებ. მე გულისხმობ სახელმწიფო სტრუქტურებს, არსებობს კომუნიკაციის სტრატეგია, ევროინტეგრაციის და ევროატლანტიკური ინტეგრაციის კომუნიკაციის სტრატეგია და ასეთი სხვა დოკუმენტები, რომელსაც სახელმწიფო გულისხმობ ახდენს საზოგადოების ინფორმირებას. გარდა იმისა, რომ სამოქალაქო სექტორი ცდილობს სხვადასხვა ჯგუფებში იმუშაოს, მაგალითად, ჩემი ორგანიზაცია მუშაობს რელიგიურ ჯგუფებთან, მათ შორის მართლმადიდებლობა. დიახ, ბატონო მიხეილ, ბოლო კითხვასაც დაგიშვათ და დაგემშვიდობებით. ვისაუბრეთ ყველა მხარეზე, შენიშვნებზე, რეკომენდაციებზე. აი თქვენ როგორც ერთ-ერთი მხარე და ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი, რომელიც აქტიურად არის ჩართული ამ საკითხში, როგორ ფიქრობთ, ის რეკომენდაციები, რომელიც გასცა ევროპარლამენტმა, რამდენად მარტივად შეუძლია ჩვენ მთავრობას შეასრულოს და თუ ვერ შევასრულებთ, სად შეიძლება მივიდეთ და რამდენად შეიძლება დაიძაბოს ასოცირების ხელშეკრულების საკითხი, რამდენად შეიძლება გადახედოს ევროპარლამენტმა თუ მაგალითად რაღაც საკითხები არ იქნა და ჯიჟე, კარგი მოთ უკითხავთ, თუ კარგად წავიდა ყველაფერი, რაიმე დამატებით სარგებელს ან დამატებით ბენეფიტს ხარ მივიღებთ უშუალოდ ევროპაში? რამოდენიმე კითხვა და დავხოთ თქვენი ნებართვი, დავიწყოთ ბოლოდან, ბენეფიტებზე. აი ზუსტად რამოდენიმე სარგებელზე, ვალო, ზუსტად რამოდენიმე დღის წინ იყო უმაღლესი ტონის შეხვედრა საქართველოს მთავრობისა და ევროკომისრებს შორის. ზუსტად ერთი მხრივ საქართველოს მხრიდან პრემიერ-მინისტრი ხელმძღვანელობდა, ხოლო ევროკავშირის ევროკომისიის მხრიდან პრეზიდენტი იუნკერი. ამ შეხვედრაზე
შეხვედრის მთავარი შედეგია, რომ დაახლოებით 25 საგებზე შეთანხმდნენ ევროკავშირი და საქართველო, რაც გულისხმობს ასოცირების შეთანხმებით გათვალისწინებულზე დამატებით ევროკავშირი კიდევ რაში დაეხმარება ჩვენ ქვეყანას. 25 სხვადასხვა საკითხია დაჯგუფებული, განაწილებული, უბრალოდ სამ თემაში ეს არის: მეცნიერება და განათლება და კულტურა, ეს არის უსაფრთხოება, საზოგადოებრივი უსაფრთხოება და ეს არის ეკონომიკა, ვაჭრობა და კავშირი გამულობა. აი ამ თემებში არის გადანაკლება 25 საკითხი. ეს იმაზე დამატებით, რაც ასოცირების შეთანხმებით არის გათვალისწინებული ამ პერიოდზე. და ეს იმიტომ მოხდა, რომ ევროკავშირი გამოყოფს საქართველოს არგი გაგებით, როგორც მონდომებულს, მაგრამ როგორც მონდომებულს და წარმატებულს, ასევე ბევრი მოგეთხოვება. და ახლა დაუბრუნდები კითხვას იმ ნაწილს, თქვენი კითხვის, რაც გულისხმობს, თუ ამას არ შევასრულებთ და რამდენად რთულია ეს შესასრულება. როგორც მე ვხედავ, ეს რთული აღმოჩნდა ჩვენი მთავრობისთვის შესასრულებლად, იმიტომ რომ აქამდე მივიდა საქმე და არ შესრულდა. მაგრამ კიდევ ერთხელ უნდა ვთქვა, რომ ერთი ხიბლი აქვს კიდევ ერთი ჩემთვის, როგორც სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლისთვის, ასოცირების შეთანხმებას კიდევ ერთი დამატებითი ხიბლი აქვს. ეს ჩემთვის, ჩვენთვის, საქართველოს მოქალაქეებისთვის გარკვეულწილად არის ინსტრუმენტი კარგი გაგებით მოახდინოთ ზეწოლა ჩვენს ხელისუფლებაზე, რათა მათ მოახდინონ უფრო სწრაფი, კი არა, ასოცირების შეთანხმებით გათვალისწინებული რეფორმები, რომელიც ჩვენ ქვეყანას გახდის უკეთეს, გახდის ისეთი დემოკრატიული და თავისუფალი საბაზრო ეკონომიკის სტანდარტის მქონე ქვეყანად, როგორც არის ევროკავშირის წევრი ქვეყნები. ძალიან დიდი მადლობა, ბატონ მიხეილ, რომ იყავით ჩვენთან ხაზზე.